დღეს მეგობრებო, ჩემს არხზე პირველად დაიდება Minecraft-ის ვიდეო. დაიდება კი არა, უკვე რაღაც დევს რა, ეხლა რასაც უყურებ და მოკლედ, ეგეთი გადაწყვეტილება მივიღე, რომ თუ Minecraft-ი მოგეწონებათ, რომ Minecraft-ის ვიდეოები გავაგრძელო, კვირაში დაიდება ორი დღე, ხუთშაბათი და პარასკევი. ხო, თუ მოგეწონათ. ამით თუ მოგეწონებათ, კაკრას ეს ვიდეო ავიდეს 15 ლაიქზე, რათა ეხლა ეს მთლიანი ვიდეო ავიდეს 15 ლაიქზე, ეხლა ეს, ეხლავე ჩადი მეგობარო და და ლაიქი უეჭვე, იმიტომ რომ ეხლა ყველაზე მეტად ლაიქი მჭირდება ამ ვიდეოზე, რომ ვიცოდე Minecraft-ი გინდათ თუ არ გინდათ, გინდათ თუ არ გინდათ კაკრას, რა თუ ჟენიები ხო ხდებით რა კაკრას და ვინც ახალი ბრძანდები კიდევ ცალკე არხი გამოვიწერე, იმიტომ რომ 400 გამომწერამდე სულ რაღაც ვაკლია. 50 გამომწერი და კაკრას რო შევავსოთ ეს ციფრი ძალიან გამიხარდება. მოკლედ ვარ დღეს ეხლა hardcore რეჟიმში, მართლა ეხლა რაღაცას ვლაპარაკობდი, უცებ სხვაგან გადავხდი, მაგრამ ნუ დავიკიდოთ. მოკლედ ვართ ეხლა hardcore რეჟიმში, არ ვიცი როგორ ვითამაშებ და როგორ გამომივა, შეიძლება ერთი გაგდება და მკვდარი ვეგდო, ამას ვერ გამოვჯი. და ნუ დავიწყებ რა ერთი წუთი ჩვენი hardcore სამყაროს მოკვლევას და ასე შემდეგ. ხო, დანარჩენი გაგრძელება შეგახსენებთ, რომ ეს თქვენზეა დამოკიდებული. ეხლა კი დავიწყოთ. კაკრა ჩვენი hardcore რეჟიმში, ვა, მედვედი გაიჩიდეს ზდაროვა ძმა. კარგი. ეს არ გვინდა. მოდი მოვჭრეთ ჩვენ ხეები. არ ვიცი რამდენი ხანი დამჭირდება ამ ხეების მოჭრა, მაგრამ ნუ ყველაზე ნელი პროცესია. კაკრა სპიდრანისავით გავაკეთე მეთქი, მაგრამ ნერვი აღარ მაქვს და ამიტომ დავანებებ თავს. სპიდრანი კი არა, ჩემი ფეხები. ვიდუჟენიოთ რა კაკრას, ვიდუჟენიოთ რა ხო ხვდებით რა კაკრას. კაკრას ავიღეთ 7 ცალი ხეები, მაუსის გაპაწყებით თავისთავად ძალიან კარგად ისმის, იმიტომ რომ მაუსი ვიხმარე და გადმოვიტანე და და სად წავიდე ახლა სოფელს ვიპოვი? ვიპოვი? სოფელს ვიპოვი, ახლა დათვთან ახლოს რომ მოვიდე, დათვი მიხმარს? დათო. ზდაროვა. აღარ ხმარობს რა. ნუ ჯობია გავეცალო თორე რა იცი რა დროს გადაეკეტება და როდის მიხმარს, ამიტომ ჯობია დროულად ვოფხიო. ჰეჰე. აუ, ყინულოვანი ადგილია და აუ მე კაიფებდი სადმე. საფელური გავაზრო, კაი იქნება, მაგრამ ნუ მეზარება. ხო ხვდებით? მეზარება. იო ლო ლო იო ლო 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 ლო. ვა, მედვედი. ნუ წავედი, ჯობია ჩემ საქმეს მიხვედო, მაგრამ ეს რა ი, გემი ვიპოვე. დავაი წავედი, დაღვაწექით. Let's go. აუ, იმენა ტიტანიკი შემხვდა მეგობრებო, წიწანიკი. წიწანიკი, არა, ეტოქს ჯაძირულია, მაგრამ მგონი მისი ნამსხვრევები. რა მაგარი ხელოვნების ნიმუშია რა. აუ, ტვინი ამეხადა ჩემი კაი, მე კაიფები. აუ, იქ როგორ ავძრე გარტყმაში არ ვარ. როგორ უნდა ავძრე ახლა? გემი რატოა? აგდებული გემია მეგობრებო და ეხლა ეს გემი მინდა რომ მოვაპრიალო. ნუ ჯობია წერაქვი გამოვიყენო, რომ ყინული დავამტვრიო. და ნახმარი გემია რა, ნახმარი გემი. აუ, რას გაიგებს სად ვარ ჩემი? აუ, პიზდე ჩემი, აი რა ხდება ძმა? პიზდე ძმა, რა არის ტო? მგონი ოთახი აქ უნდა იყოს სადღაც, აუ, მიტყდება. წერაქვიც არ მინდა ხილითაც კიდევ ავატანო მშვენივრად. უი, ოთახი გავაძრე, კაი, რა გვაქვს? განძის რუკა. საინტერესოა, მაგრამ მაგის ზებრაზე შუაზე უნდა გადავიხიო. აიღოთ ფურცლები ბუმბული, არ ვიცი რისთვის მინდა, ნუ მაგრამ კაი დავიკიდოთ. და როა დათვო. აქეთაც არის კიდე თუ არ ვცდები ოთახი. ხო? კი. ეკლები, კანასაჭმელი და ფურცელი. მეტი არა, ხო? კაი, ახლა ესე ვიდრე როგორ უნდა ვიდე? ნუ რა კითხვა უნდა ამას. აი, მიშვი რა. და აქედაც არის თუ არ ვცდები ოთახი, ხო, აქეთა მხარეს, მაგრამ და გადავხვდი, ხო, გადავხვდი. და როა, ესეც ასე. ოპა! ოპა, რა ნივთები გავაძრე! ოპა, მაყუთიანი ვარ, ბიჭო. ეს რა არის? სამჭედროდრო თარკი. და არა გამოიყენება თარკი. ნუ კაი, მაგრამ კაი, განძი დავითრიეთ გაკრას მეგობრებო. ჩორთნიე გლაზა. გადავხდი? არა, ვერ გადავხვდი. კაი, წავედი. მოკლედ ჩვენ დავამზადეთ ფარი უეჭველი, იმიტომ რომ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. ფარი გავიკეთეთ, იმიტომ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. 5 წუთი და მორჩა. რა? არა. მერე გავაკეთეთ ჩვენ წერაქვი მეგობრებო, წერაქვი გვინდა დარკინის, იმიტომ რომ მე ქვის მოპოვების თავი ნაღდად არ მაგ. ამიტომ ჯობია გავაკეთო ქვის. ქვის რკინის ღმერთო შენ მიშველე. და გავაკეთოთ ხმალი, ხო? თუ ნაჯახი, თუ ხმალი, თუ ნაჯახი. ნუ არ ვიცი გაგრას ორი, ნუ მაგრატელის გამოსადეგია. კაი. ესენი გვაქვს. რამდენი რკინა გამოვა? ორი რკინა ჯანდაბას. ჯობდა ნაჯახი თუ გამეკეთებინა. აი ეს ხმალი რო არ გამეკეთებინა. უბრალოდ მაკრატელი რო არ გამეკეთებინა, ნაჯახი გამომივიდოდა. ნუ კაი, არა უშავს. არა უშავს, ყველაფერი კარგად იქნება. აა რა რა, ნუ ეს უნდა დავამტვრიო. არ შემიჩნიოთ, რომ ხმლით ვამტვრევ. უბრალოდ არ შემიჩნიოთ. Hello. Hello baby, I'm here. ჰე ჰე. დათვო, ერთი სათხოვანი მაქვს შენთვის, ოღონდ არ მიხმარო რა და მეტი არაფერი არ მინდა, პროსტა აქეთ გავდივარ ჩემ პონტში. აბა შენ იცით შემომძმავ. ადიოს მუჩაჩოს. მოიცადე. მგონი რაღაც მავიწყდება. ტოკიო დრიფტი. ნე ნე ნახე ახლა გავაძრო. ჰე ჰე. ტოკიო დრიფტი მეგობრებო. ჰოპ, წავიდა. ანა ნა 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 ნა. ვახ. ი ოპა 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 ზანოსით ოპა. ოპა, ო შევასკდი. აუ არა არა. მოიცადე. მოიცადე. წავიდა ოპა, წავიდა. ონ ჰუ ჰუ ჰუ. ჩემსავით ვინ მართავს ბიჭო ნავს, მე კაიფებით იმენა პროფესიონალი მძღოლი ვარ. ნუ არა, ე იქ პორტალი გავაძრა ხო? წავედით. ოპა, ოპა, ოპა! Hello, აბა რა ხდება? ო, რკინები დავითრი და თოხი მეგობრებო და წერაქვი. წერაქვი კაჟი, საინტერესოა. და აქ რაღაც ცუდი მოხდება თუ რა ხდება აქ? ხო, ჩემი ხალხურში ვარ. ჰარდკორში ვარ, ჰარდკორში. ღამე სოფელი რო იყო, კაია. ნუ ასე შეიდერებს გარეშე კაია თუ რას ფიქრობთ მეგობრებო? არა, შეიდერის გამო არ ყოფილი, რაღაცნაირად გლიჩავს რა, ანუ რაღაცნაირად არის რა, აი როგორ გითხრა, მაგრამ არის რაღაცნაირად, აუ. სო მოვედით, მოვედით. კაი მინდორი სწორი, ლამაზი, მაგრამ ნაძვის ხე ნაძვის ხე უეჭველი გავივალო. იმედია გარდავრჩებით მეგობრებო. ვახ! ვახ, ვახ, ვახ. ოპა! ოპა! სოფელი! დროზე მოხიში ინვალიდო. ო, არა, ხელი კეივი გავაწრე. სოფელი, სოფელი, აბა რა. ვა! ვახ, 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 ვახ. მოშორდი, მოშორდი! გვსაბათა, აუ, ნერვი აღარ მაქვს ლამის. აუ, რა გავაკეთე. ვახ, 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 ვახ! მოკვდი! უ! მეხუმრებით ბიჭო? არა რა გთხოვთ? შემინდე თქვენ სხვა არაფერი არ ვიფიქრო, თორე არ ვიცი რას გიზამ. გადი მოხიე. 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 მაგი არ მithქვია. მაგი ნაკლად არ მithქვია. შემინდე მეთქი. ხო. ამიტომ ადი ესოს. მოკლედ, მაგრამ მაგარ რთულ სიტუაციაში ვარ, ჩემი კაი. ერთი ბლოკი, მაგრამ ეხლა ეს რო ამოხდეს მომკლავს. არ ვიცი, მაგრამ იმენა ბას. სო ეგა. ჰე. ლა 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 უ, რკინები, ლა ლამაზ. ჯობია შეიდერი ჩავრთო, რას ფიქრობთ? ოპა, მგონი კაია, მგონი კაია. ნუ შეიძლება სანამ ეს სხვა შეიდერი გავაკეთო, არ ვიცი ზუსტად. მოკლედ მეგობრებო, ეს იყო ჩვენი Minecraft-ის პირველი სერია ჰარდკორის, იმედია მოგეწონათ. ამიტომ გამოიწერეთ მეგობრებო არხი, დალაიქეთ ვიდეო, დატოვეთ კომენტარი. შევხვდებით შემდეგ ვიდეოში, ეხლა კი ნახვამდის.